ანსამბლი კვირია საქართველოს მასშტაბით გაცნობიტი ხასიათის შეხვედრებს მართავს. ამ მიზნით ანსამბლის წევრები 2 დღით ახალციხეში იმყოფებოდნენ. თავდაპირველად მათ სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტის ხმის ჩამწერმა სტუდია მომასპინძლა, სადაც ანსამბლმა 3 სიმღერა ჩაწერა. სტუდიას სტუმრობს ძალიან ჭირი ახალგაზრდობა, რომელიც პირველ რიგში ქვეყნის სიყვარულით არის გამშვალული და ასე მათი რეპერტუარიც ძირითადად თემატურად დალაგებულია სამშობლოს სიყვარულზე. იმედია, რომ ბევრი მოისმენს მათ სიმღერებს, მათ შემოქმედებას გაიცნობს. სიმღერის ჩაწერის შემდეგ კვირიას მასპინძლობა ახალციხის ციხის დირექტორმა გაუწია და ანსამბლის წევრებს კომპლექსის ტერიტორია დაათვალიერებინა. ციხის ზედა ნაწილში მათ რეპერტუარიდან რამდენიმე სიმღერა შეასრულეს და შეკრებილი ვიზიტორების მოწონებას დაიმსახურეს. მათი ჩამოსვლის ერთ-ერთი მთავარი მიზანია იყო, რომ გამტკიცდეს ჩვენ შორის ურთიერთობა, იმიტომ რომ მართლაც ეს არის შესანიშნავი ადამიანები, რომლებიც ემსახურებიან იმ საქმეს, რასაც ქართული ფოლკლორი ქვია და ყოველთვის მნიშვნელოვანია იმ ადამიანების ურთიერთობა ერთმანეთთან, რომლებიც ემსახურებიან იმას, რასაც ჩვენი ფოლკლორი ქვია, ჩვენი წარსული ქვია და ის ჭეშმარიტი მთავარი ღირებულებები, რომლითაც თითეული ჩვენგანი ვამაყობთ ჩვენი ქართველობა. ექსპრომტად შესრულდა ერთობლივი სიმღერაც. წელს ჩამოყალიბებული კვირია ძირითადად სვანებისგან შემდგარი ანსამბლია, რომელიც ქართულ ფოლკლორულ სიმღერებს ასრულებს. ანსამბლის პიარ-მენეჯერის თქმით, შეხვედრების მიზანი მათი შემოქმედების საქართველოს მოსახლეობისთვის გაცნობაა. ანსამბლს, რომელსაც კვირია ქვია, არის სვანებისგან შემდგარი ანსამბლი. რამოდენიმე ადამიანი ვართ, ვისაც დედა ყავს სვანი ანსამბლში და მოკლედ ვეწევით იმ საქმიანობას, რასაც ქვია ქართული სული და ქართული საქმიანობა. ვიყვარს ეს საქმიანობა და გვინდა რომ მაქსიმალურად აიტაცოს ხალხმა ეს საქმე და შეიყვაროს მაქსიმალურად. ანსამბლი კვირია გაცნობიტი ხასიათის შეხვედრებს სამცხე-ჯავახეთის შემდეგ აჭარაში, ზემო და ქვემო სვანეთში გამართავს.